მთავარია პირველი რაც მთავარი ეს არის აი გრანდიოზული ნამუშევარია, ძალიან ბევრი იმუშავა რეჟისორმა როგორც ჩანს და შემოქმედებითმა ჯგუფმა, იმიტომ რომ თითქმის მთელი დასია დაკავებული და ყველა თვითონ მსახიობს თავისი რაღაც გარკვეული ხაზი აქვს და რომელიც აი ეს მთლიანობაში იკვრება ერთ ძალიან საინტერესო კომედიად, რომელიც ასახავს სწორედ იმ პერიოდის რუსეთის იმპერიას, იმპერატორს, რევიზორს და იმ ადამიანებს, რომლებიც აი ამ ცხოვრებით ცხოვრობდნენ და რის შედეგადაც რატომაც ესე იგი ეს ავტორმა დაწერა ეს პიესა. ძალიან საინტერესო გადაწყვეტაა ყოველ შემთხვევაში ის, როდესაც რევიზორის ახალი რევიზორის ჩამოსვლაც ძალიან საინტერესოა. ახალი კი არა, ნამდვილი რევიზორის ჩამოსვლა და ვულოცავ დებიუტანტს ამ შემთხვევაში კოტე მჟავიას, რომელიც აი ესეთ კომედიაში პირველად გამოვიდა ბათუმის თეატრის სცენაზე.